მოგესალმებით მეგობრებო, ამ ვიდეოში გასწავლით ერთ ძალიან კარგ და მნიშვნელოვან რამეს, რაც დაგჭირდებათ Instagram-ის მოხმარებლებს. აი მაგალითად ჩვენ თუ გვინდა Instagram-ზე story ისე გავხსნათ ნებისმიერი ჩვენი მეგობრის ან ნებისმიერი ადამიანის ისე რომ ჩვენ არ გამოჩნდეთ რომ ჩვენ მისი story ვნახეთ. ამ ვიდეოში გასწავლით ამ ყველაფერს. ეს არის ჩემი Instagram-ი და follow-ეთ, სადაც ნახავთ უამრავ სიახლეებს არხთან დაკავშირებით და ვიდეოებს. კარგი, მოკლედ, როცა გადავალთ Instagram-ზე, ვისი stories ნახვაც გვინდა ანონიმურად, ისე რომ არ დავფიქსირდეთ, ეს არის ჩემი ახალი Instagram-ი. მე რომ ეხლა აი ამ ადამიანის, ანუ ჩემი story ვნახო, რა თქმა უნდა დავფიქსირდები და არ მინდა რომ დავფიქსირდე. ამისათვის ვაკეთებ შემდეგ მოქმედებას. ვაჭერთ ზემოთ მოცემულ 3 წერტილს, ანუ გადავდივართ იმ ადამიანის გვერდზე Instagram-ზე, შემდეგ ვაჭერთ 3 წერტილს და აქ არის copy profile URL, ანუ პროფილის ლინკის დაკოპირება. დავაკოპირეთ უკვე, ამის შემდეგ ვაკეთებთ რას? გადავდივართ Google Chrome-ში, აქ არის Google Chrome-ი და ვწერთ Instagram story viewer, ან viewer, მოდი viewers დავწერ. და გავირჩევ აი ამ webგვერდს, აქ არის ეს webგვერდი. გავხსნით, ეხლა დავბლარავ, რადგან არ გამოჩნდეს, აქ არის გრაფა, სადაც უნდა ჩასვლათ ეს დაკოპირებული პროფილის ლინკი. ჩავსვამთ, დავაჭერთ ძებნას და დავალოდებით რამოდენიმე წამი და აქ გამოჩნდება უკვე მისი story, აი აქ არის ჩემი დამატებული story, რომელსაც ნახავ ისე რომ მე არ დავფიქსირდები რომ მე ვნახე ეს story. ამ შემთხვევაში პროფილი დაკეტილი მე არ მაქვს, მაგრამ თუ ადამიანს დაკეტილი აქვს პროფილი, შეიძლება ვერ ნახოთ, გადმოწერეთ შეგიძლიათ stories და ასე შემდეგ. მოკლედ ესე და ამგვარად. სულ ეს იყო მეგობრებო, ვიდეო ამით დასრულებულია, გამოიწერეთ არხი.